თავისუფლების მოედანზე რუსთაველის გამზირსა და პირველი რესპუბლიკის მოედანზე ღამის 12 საათიდან ავტოტრანსპორტის მოძრაობა შეიზღუდება მიზეზი 26 მაისისათვის მზადება. საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად საზეიმო ღონისძიებები თითქმის ყველა რეგიონში გამართება, საორგანიზაციო სამუშაოები ახლაც მიმდინარეობს. დაგეგმილია სამხედრო ტექნიკის გამოფენა და ფიცის დადება, ასევე სხვადასხვა შემეცნებითი და გასართობი ღონისძიება, თუმცა ტრაპაიძე დეტალებით. თავისუფლება არის ჭეშმარიტების შეყვარება. Თავისუფლება არის არსებობის მნიშვნელოვანი პირობა. Თავისუფლება პირის სიყვარულე. Თავისუფლება რომელიც ჭეშმარიტებაა, ის რაც საკუთარ თავზე მეტად გვიყვარს და რომელსაც აზიარებ, რომელიც გინდა უსასრულოდ. Თავისუფლება და დამოუკიდებლობა როგორც შინაგან ირწმენის გამოხატვის ერთადერთი შესაძლებლობა. ასე ისმით ახლა და ასე ესმოდათ მაშინაც, 105 წლის წინ, როდესაც საქართველოს პირველმა რესპუბლიკამ დამოუკიდებლობა გამოაცხადა. Მზადება 26 მაისისთვის უკვე დაიწყო. Თბილისში ღონისძიებების ეპიცენტრი თავისუფლების მოედანი იქნება. მონტაჟდება სცენა და დეკორაციები. დამოუკიდებლობის დღეს აქ ფიცის დადების ცერემონია გაიმართება, თუმცა არა მხოლოდ აქ. წელს პირველად ასობით წვევამდელი ქვეყნის წინაშე სამხედრო ფიცს კიდევ 10 რეგიონში ერთდროულად დადებს. Წელს ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო სწორედ გახლავთ წვევამდელების ფიცის დადების ღონისძიება, რომელიც პირველად მთელი საქართველოს მასშტაბით ერთდროულად მოხდება 10 რეგიონში და ასევე თბილისში. პირდაპირ ეთერის საშუალებით მაყურებელი ძალიან ემოციურ ღონისძიებას იხილავს. Სამხედრო ფიცის დადებისთვის მზადება დაწყებულია რეგიონებშიც. Შერჩეულია 10 ადგილი ისტორიულად საინტერესო და შთამბეჭდავი. ფიცი დაიდება ნიკორწმინდასთან, მოწამეთაში, გორის ციხესთან, ლაშარის ჯვართან, ხერთვისთან, ცურტავში, საოცარ ჯუმათზე, სადაც აი ისეთი ხედი იშლება. Რომ აი წარმოუდგენელი რამ არის, ფიცი დაიდება ერეკლე მეფის სასახლეში. Ფიცი დაიდება ბათუმში. ქვეყნის დამოუკიდებლობის 105 წელს საქართველოს 16-ვე რეგიონი აღნიშნავს. ფიცის დადებასთან ერთად გამოიფინება სამხედრო ტექნიკა და აღჭურვილობა. გამართება არაერთი გასართობი შემეცნებითი და სპორტული ღონისძიება. მოეწყობა ღვინის დეგუსტაციის კუთხეები და ქართული ტრადიციული კულინარიის მასტერკლასები. დღის მთავარი ხაზი იქნება სამხედრო საჩვენებელი აქტივობები. 16 ქალაქში საქართველოს მასშტაბით წარმოდგენილი იქნება ჩვენი ჯარისკაცების მიერ ტექნიკის შეიარაღების და სხვა საბრძოლო აღჭურვილობის გამოფენა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. განხორციელდება საარტილერიო ბათქი, რეგულარულ ჯარებთან ერთად წარმოდგენილი იქნება ორი მოხალისეთა კოლოფი. სტუმრად გვეყოლება აზერბაიჯანის რესპუბლიკის სამხედრო ორკესტრი, რომელიც ჩვენს ორკესტრთან შეასრულებს როგორც სამხედრო მარშებს, ასევე სხვადასხვა კომპოზიციებს. 26 მაისის სამზადისის გამო დღეს ღამის 12 საათიდან საავტომობილო მოძრაობა სრულად შეიზღუდება თავისუფლების მოედანზე, რუსთაველის გამზირსა და პირველი რესპუბლიკის მოედანზე, ასევე რუსთაველის ყველა დამაკავშირებელ ქუჩაზე. შეზღუდვა 27 მაისიდან მოიხსნება.